მიხედვით ჩვენ წარმოგიდგენთ მოსაზრებას, რომლის მიხედვითაც უცხოელებს უნდა ჰქონდეთ საქართველოში მიწის ყიდვის უფლება. დავიწყებ საკანონმდებლო ბაზით. მიწის საკუთრებისა და გასხვისების უფლება გამტკიცებულია საქართველოს კანონმდებლობით. საქართველოს კონსტიტუცია კრძალავს სახელმწიფოს ტერიტორიის გასხვისებას. დაცულია საზღვრისპირა მიწები, ვინაიდან სახელმწიფოს საზღვრის შეცვლა დაუშვებელია და ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ ორმხრივი შეთანხმებით, რომელიც დაიდება მეზობელ სახელმწიფოებთან. მიწის საკუთრებისა და გასხვისების შესახებ უფრო ზუსტ განმარტებებს იძლევა საქართველოს კანონი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ, რომლის მიზანიცაა მიწის რაციონალურად გამოყენების საფუძველზე სამართლებრივად უზრუნველყოს ორგანიზებული მეურნეობა, გააუმჯობესოს აგრარული სტრუქტურა და თავიდან აიწიოს მიწის ნაკვეთების დაფუძმაცება და არარაციონალური გამოყენება. როგორც მოგეხსენებათ, 2014 წლის 19 სექტემბერს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა ახალი რეგულაციები, რომელთა ძალითაც უცხოელებისათვის ქართული მიწის შესაძენად არსებული პირობები მკაცრდება. იმისათვის, რომ უცხოელმა ფიზიკურმა ან იურიდიულმა პირმა შეძლოს ჩვენს ქვეყანაში მიწის შეძენა, უნდა აკმაყოფილებდეს რამოდენიმე ნორმას. მათ შორის უნდა ჰქონდეს სასოფლო-სამეურნეო სექტორში საქმიანობის 5 წლიანი გამოცდილება, გააჩნდეს საქართველოში მუდმივი ან საინვესტიციო ბინადრობის უფლება, კომპანია დარეგისტრირებული უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე, არსებობდეს დასაბუთებული საინვესტიციო გეგმა და ამასთანავე იკრძალება 100 ჰექტარზე მეტი ფართობის მიწის გასხვისება უცხოელ პირზე. როგორც იცით, ახალმა რეგულაციებმა გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა, როგორც დარგის სპეციალისტებსა და ექსპერტებში, ისე საზოგადოებაში და დაისვა კითხვა. უნდა ჰქონდეს თუ არა საქართველოში უცხოეს მიწის ყიდვის უფლება. ამ კითხვაზე ჩვენი პასუხი ცალსახად დადებითია და ვეცდებით ჩვენი პოზიცია არგუმენტებით გავამყარო. ამასთანავე აღნიშნავ, რომ ეს არგუმენტები წარმოდგენილი არის საზოგადოებრივი აზრისა და ექსპერტთა მოსაზრებების საფუძველზე. ჩვენი პირველი არგუმენტი კი გახლავთ შემდეგი. დემოკრატია გულისხმობს თანასწორობას და შეუზღუდავი მოქმედების უფლებას, განურჩევლად ეროვნებისა, ეთნიკური კუთვნილებისა და მოქალაქეობისა. თანასწორობა კი დემოკრატიის ძირეული პრინციპია. დემოკრატიული ტრანზიციის პროცესში მყოფი ჩვენი ქვეყნისათვის ისეთი აბსოლუტური შეზღუდვების დაწესება, რომელთაც ეს რეგულაცია გულისხმობს, შიშობთ შეარყევს დემოკრატიული რეგულირებებს. ამასთან არ უნდა დაგავიწყდეს, რომ საქართველოში ბევრი უცხოელი მცირე მიწის დამუშავებით არის დაკავებული. საინვესტიციო გეგმის ან წლობით გამოცდილების გარეშე გამკაცრებული რეგულაციები კი ავტომატურად მათი საქმიანობის აკრძალვას ნიშნავს. გამკაცრებულმა რეგულაციებმა ასევე დიდი ალბათობით შეიძლება გამოიწვიოს ინვესტიციების შემცირება, რაც ჩვენს სასოფლო-სამეურნეო სექტორს ასე სჭირდება. ეკონომიკის განვითარება წარმოუდგენელია განვითარებული სოფლის გარეშე, ნაკლები ინვესტიცია კი ნაკლებ განვითარებას ნიშნავს. უცხოური ინვესტიცია, ლაპარაკია ამ შემთხვევაში უფრო მსხვილმასშტაბიან კომპანიებზე, გახდება საფუძველი სოფლის ტექნიკური მოდერნიზაციისა. უცხოურ მსხვილ კომპანიას აქვს რესურსი, შემოიტანოს ჩვენს ქვეყანაში თანამედროვე სასოფლო-სამეურნეო ტექნიკა, რაც ამ სფეროში განვითარების ტემპს 1-2-რად დააჩქარებს. იმის არგუმენტად, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწა არ უნდა სხივდებოდეს, ხშირად მოჰყავთ ისეთი ევროპული ქვეყნების მაგალითები, როგორც არის ჩეხეთი, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, პოლონეთი. მათ ევროკავშირმა მიანიჭა უფლება გარდამავალ პერიოდში მიწებისა და ტყეების გასხვისებისას შეენარჩუნებინათ შეზღუდვები, რომლებიც გაწევრიანებიდან 7 წელიწადს გრძელდებოდა, პოლონეთის შემთხვევაში კი 12 წელიწადს. მათმა აბსოლუტურმა უმრავლესობამ ამ გზას გარდამავალ პერიოდში მიმართა, რათა დაიცვათ ეკონომიკური და სასოფლო-სამეურნეო სტრუქტურა შოკისაგან, რაც გაწევრიანებას ახლავს ხოლმე თან. ასეთი შოკი შეიძლება გამოიწვიოს წევრი ქვეყნების მიწების ფასებს შორის სხვაობამ, რაც არაკონკურენტულ გარემოს ქმნის. საქართველოში კი ამჯერად არ გვაქვს ჩვენ მსგავსი გარდამავალი ეტაპი და ასეთი შეზღუდვების დაწესება ჩვენთვის გაუგებარია. მით უმეტეს ამ ქვეყნებში ჩვენგან განსხვავებით არ ყოფილა აბსოლუტური შეზღუდვები დაწესებული. ამჟამად სასოფლო-სამეურნეო დარგის ექსპერტთა მონაცემებით სახელმწიფო სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთთა 20%-ს ამუშავებს. გამომდინარე იქიდან, რომ ქართველ გლეხს არ აქვს საშუალება შეიძინოს მიწა და შესაბამისად გადაამუშავოს, მიწების მიყიდვა უცხოელებისათვის დაგეხმარება დაუმუშავებელი მიწის ათვისებაში. და ბოლოს, გარდა უარყოფითი ეკონომიკური, პოლიტიკური თუ სოციალური შედეგებისა, შესაძლოა რეგულაციების გამკაცრებამ გამოიწვიოს კორუფციაც. სასოფლო-სამეურნეო სექტორში უცხოელები, რომელთაც სურთ მიწის შეძენა საქართველოში, გამონახავენ შემოვლით გზებს და ნაცნობი ქართველებისა თუ კორუფციული გზით შეეცდებიან მიწის შეძენას. ყოველივე ეს გამოიწვევს არაფორმალურ გარიგებებს ქართველებსა და უცხოელებს შორის, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის არასასურველია.
სულ ეს იყო, რაც მინდოდა თქვენთვის გეთქვა, ჩვენ წარმოგიდგინეთ ის არგუმენტები თუ რატომ უნდა იყიდებოდეს მიწა უცხოელებზე, რა თქმა უნდა, არ არსებობს საზოგადოებრივი ცხოვრების არც ერთი სფერო, რომელიც არ რეგულირდებოდეს კანონით, თუმცა არ უნდა იყოს ეს რეგულირება აბსოლუტური, ვინაიდან თვითცნება თავისუფლებაც კი არ არის აბსოლუტური და ჩვენი თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება სხვისი. შესაბამისად, შემოღებული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რეგულაციები, თუმცა აბსოლუტური შეზღუდვები ჩვენთვის მიუღებელია, რადგან ის არა მარტო აწესრიგებს ურთიერთობებს უცხოელებსა და ქართველებს შორის მიწების გასხვისებისას, არამედ ზედმეტად მკაცრი და მიუღებელი არის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მოგესალმებით. წინა ჯგუფმა ისაუბრა იმ საკითხზე, თუ რატომ უნდა გასხვისდეს მიწა არა საქართველოს მოქალაქეებზე. ჩვენი ჯგუფი კი შეიძლება დასაბუთოს მოსაზრება, თუ რატომ არ უნდა გასხვისდეს მიწა საქართველოს გარდა სხვა მოქალაქეებზე. რა თქმა უნდა, ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, თუმცა ჩვენ მაინც ამ პოზიციას ვიცავთ და მე ქეთევან კანდელაკი შევეცდები რამდენიმე არგუმენტი გამოვყარო და გავშალო აქ ჩამოთვლთაგან. პირველი არის რეგულაციების არარსებობა. დავიწყებ იმით, რომ საქართველოში არ არსებობს შემუშავებული სწორი მექანიზმი არც ქართული რეალობის მაგალითზე და არც სხვა განვითარებული ქვეყნების ბევრად მდიდარ გამოცდილებაზე დაყრდნობით. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში, რასაც ხაზი მინდა გაუსვა, არის პრივატიზების საკითხი, ვინაიდან და რადგანაც ძალიან დიდი პრობლემა გვხვდება პრივატიზების საკითხთან დაკავშირებით ჩვენს ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ფორმა არსებობს, ეს იქნება პირდაპირ მიყიდვის, იჯარა გამოსყიდვის, საკონკურსო თუ აუქციონის სახით მიწის ყიდვასთან დაკავშირებით, არ აქვს მნიშვნელობა, რომლით ვისარგებლებთ, თავარია, რომ ჩვენ ვიღებთ უფლებას მიწის საკუთრებასთან დაკავშირებით, მაგრამ რეალურად საბოლოო ჯამში გვხვდება შედეგი, რომ ძალიან ბევრი საჯარო სივრცე იკარგება და საჯარო სივრცის არსებობის აუცილებლობას განაპირობებს ის ფაქტი, რომ ზუსტად ეს სივრცეები არის ორიენტირებული, ორგანიზებული და განახლებადი ბუნებრივი რესურსების გამოყენებაზე. მეორე, რასაც ხაზი უნდა გაესვას, ეს არის პრივატიზების ფასი, რაც საქართველოში არის 1000-დან 3000 ლარამდე. გამომდინარე იქედან, რომ სხვა ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში და ამ ფასში ყიდულობენ 1 ჰექტარ მიწას, თავიანთ ქვეყანაში ეს მიწა ათეულობით 1000 დოლარი ღირს. აქედან გამომდინარე, ქართველი გლეხის, ქართული მიწის დაკნინების შემთხვევასთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება შემდეგ პრობლემას, რასაც ჩვენ ვაწყდებით და კარგ არგუმენტად შემიძლია მოვიყვანო საქართველოს დაკარგული ტერიტორიები და ის ტერიტორიები არის მცოცავი ოკუპაციის პროცესი, რომელიც ყოველდღე ვითარდება და ყოველდღე ხვდებით ჩვენც ამის მონაწილეები იქნება თუ შემხედვარები არ აქვს მნიშვნელობა. ანუ არ შეიძლება და დაუშვებლად მიგვაჩნია ის ფაქტი, რომ თავად ქართველი გახდეს ინიციატორი, მით უმეტეს საზღვრებთან არსებული იმ ტერიტორიების არაქართველებზე გასხვისების, რომელიც ძალიან ცოტა გვაქვს და როგორც აღვნიშნე დაკარგული გვაქვს. პრობლემა, რომელსაც ვაწყდებით, არის ჩაკეტილი კარის პოლიტიკის პრობლემა და რა თქმა უნდა, არც ერთ ქართველს არ გვინდა ამ პოლიტიკის მატარებლის ქვეყნის შვილები ვიყოთ, თუმცა ვერც ოქროს შუალედს ვერ პოულობთ, რათა ქართული ეროვნული ფასეულობები და ღირებულებები დავიცვათ და ამავდროულად პარალელურ რეჟიმში ვაწარმოოთ ღია კარის პოლიტიკა. რაც შეეხება მიწის საკუთრების როგორც პოლიტიზირებულ ცნებას, ესე შემიძლია ახსნა, რომ ეს არის უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე მიწის მიყიდვის შემთხვევაში ჩვენ ნაკლები შანსი გვაქვს ქვეყნის ისტორიულ-კულტურული ფასეულობები და ღირებულებები დავიცვათ. ანუ რას გულისხმობ? ქვეყნის სუვერენიტეტის პრობლემას ვაწყდებით. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რაც ნაკლები მიწა გასხვისდება არაქართულ მოქალაქეებზე, მით უკეთესია ქართული სუვერენიტეტისთვის. მეორე და ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ქართულთა მინიმალური როლი ადგილობრივ მეწარმეობაში. ესე იგი, ფასებთან დაკავშირებით უკვე ვისაუბრე და მე მინდა мотивაციას გავუსვა ხაზი. ანუ ქართულ გლეხს ძალიან სჭირდება мотивაცია. გამომდინარე იქედან, რომ ქართული ხელისუფლება არ ერევა და ფაქტობრივად უმოქმედოა გლეხის შრომის წახალისებასთან დაკავშირებით და წინა ჯგუფმაც აღნიშნა, რომ
გამდინარე იქიდან რომ ქართულ გლეხს არ აქვს საშუალება უნდა მივყიდოთ უცხოელებს აუცილებლად მიწა, რადგან ისინი შემოიტანენ თანამედროვე აღჭურვილობას მიწის დასამუშავებლად, მე ეს არგუმენტი გაუმართლებლად მიმაჩნია, ვინაიდან და რადგანაც უცხოელები თავიანთ თავზე ზრუნავენ, აქვე მინდა ხაზი გაუსვა, როცა უცხოელი ყიდულობს მიწას, აუცილებლად საქმდება სხვა, არაქართველი მოქალაქე, გამდინარე იქიდან რომ მათ მოჰყვებიან თავიანთი თვისტომნი და საქმდებიან ისინი. კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკონომიკის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, კონკურენციის ფაქტორი, რომელიც საქართველოს ბაზარზე არც შიდა და არც საგარეო ბაზარზე დღესდღეობით არ გვაქვს, ზუსტად იმიტომ, რომ ძალიან დიდი ფართობის მიწები გაყიდული არის უცხოელ მოქალაქეებზე და ისევ მოტივაციის პრობლემამდე მივდივართ, რომ არ გვაქვს შიდა კონკურენციის მომენტი. აგროსექტორი კრიზისშია და კრიზისში იქნება მანამ სანამ არ წამოიწევა ქართული გლეხის და ქართული სასოფლო-სამეურნეო პრობლემის პროგრესირების საკითხი, არა სხვა ქვეყნის მოქალაქეებზე მიწის მიყიდვით ამ პრობლემის გადაჭრა, არამედ ისევ ქართველი ხელისუფალის მიერ დახმარების და ეკონომიკური იქნება ეს აღჭურვილობითი იქნება თუ სხვა ღონისძიებების გატარებით ქართული სასოფლო-სამეურნეო და აგროსისტემის წინ წამოწევის საკითხი. შემდეგ პრობლემას გააგრძელებს საძოვრების გაქრობა სოფლად გიორგი ახალკაციშვილი. პირველ რიგში მე მინდა ჩემი სიტყვა დავიწყო იმით, რომ მოვიშვერიო პროცენტული რიცხვით მაჩვენებლები ბოლო წლების განმავლობაში, რაც მოხდა საქართველოში. პირველ რიგში ყველაზე დიდ პრობლემას, რასაც წავაწყდი, იყო ის, რომ მიწა დარეგისტრირებული იყო რეესტრში ხშირად და არ იყო გარკვეული მისი სტატუსი. ანუ ეს იყო სასოფლო-სამეურნეო მიწა, სასოფლო-სამეურნეო სავარგული, მეცხოველეობისთვის გამოსაყენებელი მიწა თუ სასახლკარე, ნაკვეთი არ იყო აქ დაკონკრეტებული, ეს იყო უბრალოდ მიწა, რომელიც იყიდებოდა და უნდა გასხვისებულიყო. 2011 წელს ეკონომიკის სამინისტროს მიერ ელექტრონული აუქციონის გამოცხადების შემდეგ საქართველოს დაახლოებით 70,000 ჰექტარი მიწა გაიყიდა და 2014 წელს დაახლოებით ამდენი იყო გაყიდული მიწების ფართობის ჯამი და კიდევ იყო ერთ-ერთი შემთხვევა, როცა სოფელ დიცში წლის, ესე იგი, გასული წლის დეკემბერში 140 ჰექტარი მიწა ინდოელ ფერმერზე გასხვისდა და მათ ეს მიწა იყიდეს შეფოს მადლისაგან, თუმცა ადგილობრივმა მოსახლეობამ მათი შემოსვლა გააპროტესტა და არ მისცა ამ ადამიანებს საშუალება, რომ საკუთარ ნაკვეთში დაერგათ ვაშლის ნერგები. შვეიცარიელმა ინვესტორებმა იგივე მსგავსი შემთხვევა მოხდა აქაც, ანუ 5 ჰექტარი მიწა შეისყიდეს, თუმცა აღმოჩნდა, შემდეგ როგორც გაიგო, აღმოჩნდა, რომ იგი სოფელს არ ჰქონდა საშუალება, რომ თავიანთი მსხვილფეხა სანაპირო ტყვის სხვა სავარგულებზე ეწოვებინა, ამიტომ შვეიცარიელებმა უარი განაცხადეს ამ მიწის შეწყდაზე, მათ თქვეს, რომ ეს გამოიწვევდა სოციალურ პრობლემებს. და შემდეგ იყო 22 აპრილს ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი პაატა კოღუაშვილი საკანონმდებლო წინადადებით შევიდა საქართველოს პარლამენტში და აღნიშნული წინადადების მიხედვით მან თქვა, რომ საქართველოში არსებული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ფონდისო მხოლოდ 5% უნდა გასხვისდესო უცხოელებზეო, ანუ სხვა ქვეყნის მოქალაქეებზეო და მისივე განმარტებით იმიგრაციული ნაკადების უკონტროლობა და საქართველოს მოქალაქეების გაღარიბება რეალურ საფრთხეს ქმნისო და უახლოეს მომავალში საქართველოს ტერიტორიის დიდი ნაწილი სხვა სახელმწიფოების მოქალაქეების ხელში გადავაო. სწორედ ამ საფრთხის გამო სასოფლო-სამეურნეო მიწის გაყიდვის პროცესი რეგულარულ ჩარჩოში უნდა მოქცეულიყო მისი თქმით და იყო კიდევ ასეთი ინფორმაცია, რომ საჯარო რეესტრმა 2010 წელს ინდოეთის მოქალაქეებზე 32 შემთხვევა აღრიცხა მიწის გასხვისების, 2012 წელს ეს შემთხვევა გასამაგდა თითქმის და უფრო მეტიც იყო, ეს სადღაც 900-მდე იყო ასული, თუმცა 2013 წელს მას შემდეგ, რაც ახალი რეგულაციები შემოვიდა, მხოლოდ აღირიცხა 2 შემთხვევა. რაც შეეხება საძოვრების გაქრობა
განსხვავება სოფლად ამაზე უკვე ვისაუბრეთ, რომ ანუ ის არის ისეთი სოფლები, რომლებსაც არ აქვს სხვა მარაგი ამ ასეთი ტერიტორიების და ისინი, როდესაც გაიყიდება ეს ნაკვეთი ძირითადად საძოვრების გარეშე რჩებიან ხოლმე და ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი ჩვენი არგუმენტია და არის კიდევ ერთი პრობლემატიკა, ეს არის ურბანიზაციის მაღალი მაჩვენებელი. მე მაგალითად სოფელში ვცხოვრობ და ჩემთვის არის ძალიან აქტუალური პირადად ეს პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენი სოფელი დღემდე განიცდის დაცარიელებას იმის გამო, მხოლოდ და მხოლოდ რომ სოფელში არ არის სამუშაო ადგილები, საერთოდ არ არის ქვეყანაში ცოტა სამუშაო ადგილი, მაგრამ სოფელში განსაკუთრებით სულ შემიძლია ჩამოგითვალოთ 3 უწყება, სადაც შეუძლიათ ადამიანებს დასაქმდნენ და ეს სამივე სახელმწიფო საჯარო სამსახურია, ეს არის სკოლა, ბაღი და ადმინისტრაციული ერთეული, ანუ რწმუნებულის ოფისი და აქ არის დაახლოებით შეიძლება მოვითვალოთ სადღაცა 100 ადამიანი სოფლიდან, გააჩნიათ სოფლის სიდიდეს და დანარჩენი ადამიანები წევრიანდებიან ან ეგრეთ წოდებულ ბრიგადას ეძახიან, როცა მიდიან და ვენახში მუშაობენ, ან ჩვეულებრივ რჩებიან უსამსახუროდ. და ზოგიერთ მათგანს აქვს ესე მესაქონლეობას მისდევს და რა მოხდება იმ შემთხვევაში, რომ ამ ადამიანებს ამ ერთადერთ სარჩოში საბადებოსაც გამოვაცლით, მათ საძოვარი აღარ ექნებათ, უბრალოდ ისინი იძულებულები იქნებიან, რომ მიგრაციას მიმართონ, წამოვიდნენ ქალაქში და იქ ეძებონ შემდეგ სამუშაო ადგილი. და შემდეგ ქსენოფობიის გაღრმავებაზე ისაუბრებს ჩემი მეგობარი კობა. სანამ ქსენოფობიაზე გესაუბრებით, იმიგრაციის ნაკადების უკონტროლობაზე მოგახსენებთ. ამ ფაქტთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ 2005 წლიდან ეს პროცესი განსაკუთრებით გამძაფრდა, იმიტომ რომ უვიზო რეჟიმი ამჟამინდელი მონაცემებით გვაქვს 94 ქვეყანასთან. აგრეთვე პასპორტიზაციის პროცესი უნდა ვახსენოთ, როდესაც შემოდინებულ უცხოელებს ძალიან მარტივი პროცედურა უწევთ იმისთვის, რომ პასპორტები მიიღონ და შესაბამისად ეს გულისხმობს იმას, რომ მათ აქვთ ქართული მიწების დაკანონების სრული უფლება, რომელზეც ხდება შემდეგ უძრავი ქონების აღმოცენება, არადა წესით ესეთი მიწები გათვალისწინებული არის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულებისთვის, ასევე ეს არის სტრატეგიული ობიექტები და შენობა ნაგებობებისთვის განკუთვნილი მიწები. აქვე იმიგრაციასთან დაკავშირებით უნდა ვახსენოთ ის საფრთხეები, რომელიც გაწერილი უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკაში. სახელმწიფო პოლიტიკა შეიძლება გაითვალოს 1 ან 2 წელიწადზე, რამდენიმე დეკადას უნდა მოიცავდეს და თუ იმის საფრთხე, რომ შეიძლება საქართველოს მოსახლეობა ქვეყანაში უმცირესობაში აღმოჩნდეს, ეროვნებით ქართველი, თუ ეს საფრთხე დღესდღეობით მძაფრად არ შეიმჩნევა, რამდენიმე წელიწადში ამ საკითხის განხილვის აუცილებლობა შეიძლება დღის პროცესში დადგეს. აგრეთვე იმიგრაციული ნაკადების უკონტროლობა იწევს ქართული მოსახლეობის, როგორც უკვე ჩემმა ჯგუფის წევრებმაც აღნიშნეს, ქართულთა გაღარიბებას, მათი როლის დაკნინებას და ტერიტორიების ნაწილის დიდ დაკარგვას, რასაკვირველია, დიდ საფრთხეს წარმოადგენს. ამ თემას მინდა მოვაყოლო ქსენოფობია, ანუ ქსენოფობიის გაღრმავება, იქიდან გამომდინარე, რომ დღესდღეობით ჩვენ მივდივართ წინ ვაშენებთ სამოქალაქო საზოგადოებას და ლიბცენტრიც ამ შემთხვევაში ერთ-ერთ პრიორიტეტულ ასე ვთქვათ პროექტად ითვლება. არსებობს უამრავი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ამას უწყობს ხელს. თუ ეს ფაქტები, ესეთი ორგანიზაციები ვართ ერთი ნაბიჯით წინ გადადგმული სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობისკენ, ეს ფაქტები, რომელიც უფრო მეტად სენსიტიურია და საქართველოს მოსახლეობაში სიძულვილის ენის და აგრეთვე ქსენოფობიის გაღრმავებას იწვევს, ეს ორი ნაბიჯით უკან დახევა ქვეყნის განვითარებისთვის. ეს იყო რაც გვინდოდა გვეთქვა თქვენთვის, მადლობას გიხდით ჩემი ჯგუფის სახელით. მე ჩავიწერე რამდენიმე საკითხი, რაზეც სურს ყურადღება გამოვაყენოთ თითოეული ჯგუფის საუბრის შეჯამებისას, მაგრამ მანამდე თქვენ თუ გაქვთ კითხვები, რამე ისეთი, რომელიც ამ მასალების დამუშავების გაგიჩნდათ, არამედ თავისი და რასაც პასუხი ვერ გაეცით, რამაც დაგაგნიეთ.
მიწის სტატუსი განისაზღვრება სპეციალური აქტი არსებობს და აგრეთვე მიწის სტატუსი არა მხოლოდ განისაზღვრება, არამედ არის მთელი რიგი რეგულაციები მისი სტატუსის შემდგომი შენარჩუნებისთვის. პირველი ეს არის სტანდარტული განსაზღვრება საცხოვრებელი დანიშნულებისთვის არ უნდა იყოს ეს განკუთვნილი, რამდენიმე სახე მიწის აგრეთვე თქვენ ახსენებთ, თვითონ მათ შორის საძოვარი და ამ შემდეგ არსებობს კატეგორიები სახელმწიფოს მიწები და ასე შემდეგ. შესაბამისად ადგილობრივი ტერიტორიის შესწავლის შემდეგ მიენიჭება მიწას შესაბამისი სტატუსი. ანუ შემთხვევაში დაუშვებელ სტატუსი არ აუქმება. ამაზე იყო საკმაოდ მარტივი რეგულაცია, მაგრამ მას შემდეგ რაც საკონსტიტუციო შემთხვევაში ჯერ გააუქმა შეზღუდვა, პარლამენტმა ნაცვლად იმისა, რომ ახალ შეზღუდვაზე ემსჯელა კონსტიტუციის დადგენილ ფარგლებში, როგორც ეგ საკონსტიტუციო გააუქმა, ძალიან გაართულა მიწების სტატუსის შეცვლის საკითხი. ანუ სტატუსის შეცვლაზე თანხმობას იძლეოდა მთავრობის დონემდე ადიოდა მგონი. და ეს სტატუსის შეცვლის სტატისტიკას რო გამოითხოვ, პირდაპირ რამდენიმე შეცვალა სტატუსი ამ რეგულაციამდე, ამ რეგულაციის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ძალიან მცირე მიწებია, რომელსაც სტატუსი შეეცვალა. და პირობითად შეიძლება შევხვდეთ, რომ პირობითად აჭარაში დგარ, დათმობში დგარ რომელიღაც სახლს, 9 სართულიან კორპუსს, ჰქონდეს სასოფლო-სამეურნეო მიწის სტატუსი და მისი შეცვალა შეუძლებელია, ანუ სასოფლო-სამეურნეო მიწა ჩაიგოება და პირობითად უცხოელი, რომელიც ჩამოვიდა კერძო საკუთრების უფლება არ ეკრძალება, უცხოელთან კონტექსტში რომ განვიხილოთ, კორპუსში ბინას ვერ იყიდეს, იმიტომ რომ მას აქვს სასოფლო-სამეურნეო სტატუსი. ანუ ეს ის რაც გამოიწვია ამგვარი შეზღუდვების გამკაცრება. კარგი, არის კიდევ რა მიკითხვა? ანუ მე მივიწევ მაშინ თან და გავივლი. პირველ რიგში დავიწყებ პირველი მოხსენებლებით, რომლებიც იყვნენ, ვეცდები რომ თანაბრად კრიტიკული იყო, ანუ საქებარი სიტყვების დიდად, ანუ ეს მასალის რამოცდი გააკეთე. უბრალოდ ჩემი აზრით მიმაჩნია, რომ რაც იცით იმაზე ყურადღების გამახვილება აღარ გეის და ჯობია იმაზე გამახვილების ყურადღება, რაც კრიტიკულია და რაც დახვეწა საჭიროებს. პირველ რიგში ეს იყო თქვენი დასაწყისი. თქვენი დასაწყისი იყო თქვენი საწინააღმდეგო აზრი. რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ კონსტიტუციის დაცვისებაზე საუბრობთ და მიმართება საქართველოს კონსტიტუციის მეორე მუხლი. მეორე მუხლი არის ეს ქვეყნის სუვერენიტეტის უფლება. ანუ სუვერენული საკუთრების უფლება და საკუთრების სუვერენულად გადაუწყება. მაგრამ უცხოელთა საკუთრების უფლება დაცული არის არა საერთოდ არ აქვს მიმართება ქვეყნის სუვერენიტეტთან და ამას მეორე ჯგუფის გასაგონებაც ვამბობ, იმიტომ რომ რამდენჯერმე ცალსახად გაესვა ხაზი სუვერენიტეტს. სუვერენიტეტი არის პირობითად წარმოვიდგინოთ როგორი შემთხვევა. ინდოეთის მოქალაქე ერთი შემთხვევა საქართველოს ტერიტორიაზე იყიდა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა პირობითად 10 ჰექტარი. და მეორე შემთხვევა საქართველოს მოქალაქე ინდოეთის ტერიტორიაზე იყიდა იგივე რაოდენობის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. განვიხილოთ ეს მაგალითი სუვერენიტეტთან კონტექსტში. სახელმწიფოს უნდა რომ სპეციალური სახელმწიფო ღონისძიება გაატაროს ერთ შემთხვევაში ინდოეთის მოქალაქის ტერიტორიაზე საქართველოში და მეორე შემთხვევაში საქართველოს მოქალაქის ტერიტორიაზე ინდოეთში. მაგალითად ეჭვი აქვს 10 ჰექტარზე დათესილია მარიხუანა. და როგორც კი გამკაცრდა ნარკოპოლიტიკა, ხელახლა გამოიცა სასამართლო ორდერი. და უნდათ რომ ჩაატარონ ინდოეთში ჩხრეკა საქართველოს ტერიტორიაზე. თქვენი აზრით სასამართლოს ორდერი საკმარისია? რა არის კიდევ საჭირო? საქართველოსთან არ დაგიდეხო. არა, სასამართლოს ორდერი საქართველოს საკმარისია. კიდევ რა არის საჭირო იმისთვის, რომ ინდოეთის ტერიტორიაზე საქართველოს სამართალდამცველობა ჩხრეკა ჩაატაროს? იმ სახელმწიფოს ნებართვა. იმ სახელმწიფოს ნებართვა. მეორე შემთხვევა იყო საქართველოს უნდა ინდოეთის მოქალაქის საკუთრებაზე, ანუ საქართველოში ჩაატაროს ჩხრეკა. და სასამართლოს გაჩინება აქვს. ვინმეს ნებართვა ჭირდება? არა. როცა საუბრობთ საკუთრების უფლებაზე, გამიჩნდეთ ორი რაღაც. პირველი ეს არის კერძო საკუთრების უფლება და მეორე სუვერენული საკუთრების უფლება. სუვერენული საკუთრების უფლება აქვს მხოლოდ სახელმწიფოს. ამ შემთხვევაში საქართველოს ინდოეთის ტერიტორიაზე სულ ქართველებით იყოს დასახლებული ინდოეთი, ეს კაი შემთხვევა იქნება. სულ საქართველოს მოქალაქეებით იყოს დასახლებული ინდოეთი, საქართველოს მაინც ვერ შეუძლია ტერიტორიაზე ინდოეთის ნებართვის გარეშე როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელი და ვერაფერს ვერ გააკეთებს. იმიტომ რომ იმ ტერიტორიაზე სუვერენული საკუთრება ეკუთვნის მხოლოდ ინდოეთს. იგივე შემთხვევა არის ჩვენთან. როდესაც ჩვენს ტერიტორიაზე სხვა ქვეყნის მოქალაქე ამ შემთხვევაში ინდოელი, ჩინელი, შვეიცარიელი
თუ ამერიკელი ფლობს სასოფლო მიწას ნებისმიერ საკუთრებას ჩვეულებრივი აბსოლუტურად ჩვეულებრივი ღონისძიებები ვრცელდება მათზე არანაირი სუვერენიტეტთან საერთოდ ეს შემთხვევაში არ არის. მაშინ თქვენი კითხვა თუ არა მეორესთან რომელიც ტერიტორიაზე საუბრობს მაშინ სადმე გამოყენებია და რასაც მისაუბრა. მეორეც ზუსტად მიემართება სუვერენიტეტს. როდესაც შენ დაიწყე მეორე მუხზე საუბარი და თქვი რომ ეს კონსტიტუციითაა დაცული და ასე შემდეგ. შესაბამისად შენ ხაზი გაუსვი იმას რომ მას მიმართება აქვს სუვერენიტეტი. ჩემი არგუმენტი მდგომარეობდა და შემდეგში რომ ახალი რეგულაციები ამას არ არის საჭირო, ანუ ამ შემთხვევაში ახალი რეგულაციები იმიტომ რომ გასაგები. მაშინ ცოტა სხვანაირად გავიგე თქვენი არგუმენტი. ანუ ერთად ამაზე შევაჯამებ, მაშინ რა კი ეს ნაწილი არის მაგაზე ესახებით. ხო, დამის კითხვა და მე დავსაუბრე. უცხო ქვეყნის ხალხი და სიტყვაზე 5 ჰექტარი განდაიმისა რომ ხარას ნარკოტიკი რეალიზაცია მარიხუანას პასუხობა დაუშვათ ეს. კიდე დაუშვათ ან რისი უფლება არ აქვს ამ ნარკოტიკს ეხლა დაუშვათ ამან სტატუსი შეცვლა სახლი აშენა, ხო? ეს რეგულება მესმის რომ ეს მიწა კი მან იხიდა, მაგრამ რეალურად მაინც სახელმწიფოს იყო. ანუ ეს მისი სუვერენული რაღაცა ეს სახელმწიფო ამას ვერ იღებს, ეს ჩემი მიწაა. იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება და სხვა ქვეყანა ეს მისთვის. გეთანხმების სრულიად მასზე ვრცელდება აბსოლუტურად ჩვეულებრივი რეგულაციები, როგორც საქართველოს ჩვენი კანონმდებლობის პირობითად მე მაქვს სასოფლო-სამეურნეო მიწა და მეორე გვერდზე უცხოეს აქვს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. როგორც მე შემიძლია შევუცვალო მას სტატუსი, ანუ რა შეზღუდვებიც მე მაქვს რომ მას სტატუსი შევუცვალო, იგივე შეზღუდვები აქვს იმ უცხოეს. თუ ვინმე ამნიშნით უცვლის მიწას სტატუსს, ეს იმაში პრობლემა ამ დროს იმაში კი არ მდგომარეობს საკუთრების უფლება რამდენად, საკუთრების უფლებას კი არ აყენებს ეს კითხვის ნიშნის ქვეშ. არამედ აყენებს იმ რეგულაციას, რომელიც აწესრიგებს რა შემთხვევაში უნდა შეეცვალოს სასოფლო-სამეურნეო მიწას დანიშნულება. აი ამ რეგულაციებშია პრობლემა და არა იმაში, ვინ არის ამ მიწის მოსაკუთრე. თუმცა ეს ნაკადია თავად სამუდამოდ, ხო? ხო, სამუდამოდ. კი, სამუდამოდ. და სამუდამოდ ვრცელდება განაირადაც არ უნდა განკაცონ კანონი და დაუშვათ საერთო საქართველოს უცხოეთის მიწის გასხვისება. რა აქვს სამუდამოდ რომ ისიც რაც გაიგია ჩამოერთვა. არა. მიწის ჩვენ გვაქვს კანონი, გადაუდებელი აუცილებელი საჭიროებისთვის საკუთრების ჩამოთმების შესახებ, სადაც არის გაწერილი შემთხვევები, რომ პირობითად თუ ომი დაიწყო და შეგჭირდება რაღაც სასიცხლო წერტილი პირობითად. ან სტრატეგიული ობიექტია, პირობითად მაგისტრალი გაკავს თბილისი-ბათუმის მიმართულებით და შენს გზაზე მდებარეობს საკუთრება. ასეთ შემთხვევებში შენ ლეგიტიმურ მიზანს რომ მიაღწიო, კი ბატონო, გაქვს უფლება ჩამოართვა, მაგრამ თავისთავად ის რომ უკუძალით გაავრცელო შეზღუდვა და ჩამოართვა არა. იგივე პირობითად კომპენსაციას რა თქმა უნდა უხდიან, მაგრამ კომპენსაციას რო უხდი, ეს იმას ანიშნავს, რომ საკუთრების უფლებას არ ზრდა. ანუ პირობითად მე შეიძლება ეს ლეპტოპი ღირდეს 1000 ლარი, სახელმწიფო მითხრას რომ მე შენ ამას ჩამოგართმევ და მოგცემ 2000 ლარს. მე თუ არ წინააღმდეგი ამის ჩემგან წაღების, სახელმწიფო 1 მილიონი გადაიხადოს ამას ჩემი უფლების შეზღუდვა მაინც არის. სახელმწიფო ვერ მეტყვის იმას რომ რა კიდე შენ ფულს გაძლევ, მე შენგან ყველაფერს წავიღებ ფულისანაც. მაგრამ თუ მე ამას სახელმწიფოს მივყიდი, ჩვეულებრივ კერძო სამართლებრივი ხელშეკრულების საფუძველზე ეგ შეიძლება. ხო. მე ვიყავი პირველზე, ხო, კონსტიტუციის 21 და მეორე მუხლი. 21 საკუთრების უფლება დაცული არის ჩვენ კონსტიტუციის 21 მუხლი. ხო, კიდე ანუ ჩემი იმაზე პატარა დასაწყისში მიმოვიხილოთ ეს რაღაცები და შემდეგ წამოვიდო პატარა სლაიდი დაახლოებით 10 წუთიანი, რომელიც მომზადებული არის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მიხედვით და იმ ნაწილს ბოლოში გავვიდეთ. და ანუ კონსტიტუციის მიხედვით როგორ არის, ცოტა უფრო ბევრს ვსაუბრობთ, ასე რომ მოდი ამ ნაწილზე ყურადღებას აღარ გავამახვილებ. და ეს იყო შემდეგი აბსოლუტურობაზე მივუხდებით თქვენ და ამბობდით რომ აბსოლუტური
ახალი რეგულაციები ვატყობის კანონპროექტის ასლი რაც მთავრობა შეიმუშავა წარსადგინად ხოდა ხო? ეს ახალი რეგულაციები თქვენ აბსოლუტურად მიგეჩნიათ? ჩვენ აბსოლუტურად მიგეჩნიათ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს რეგულაციები როგორც აბსოლუტური შეზღუდვა როგორ ის? ან მაგალითად ევროპაში მაგალითად ჩვენ რომ ქვეყნებში იყო შეზღუდვები, მაგრამ ეს შეზღუდვები არ იყო აბსოლუტური. ან რაც ნიშნავდა იმას, რომ ევროპაში მოქალაქეს, სხვა ანუ ქვეყნის არამოქალაქეს, რიგ შემთხვევაში შეეძლო ვიზის შესყიდვა შეზღუდვების გარეშე. ანუ ყველაზე ეს შეზღუდვები არ ვრცელდებოდა ევროპაში, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში შემოღებული რეგულაციები, როგორც ვექცე შეიძლება არასწორად გავიგეთ, არც ვარ მე იურისტი, მაგრამ ანუ აბსოლუტურად რატომ ჩავთვალე რომ ყველა იურისტი ძირითადად ჟურნალისტები? მე პოლიტიკის მეცნიერების სხვადასხვა პროფესიები. ზოგადად სხვა ქვეყნების მაგალითთან გამომდინარე, ჩვენი რეგულაციები მივიჩნიეთ აბსოლუტურად და არა მხოლოდ ჩვენ მივიჩნიეთ, ანუ ექსპერტების ნაწილი სწორედ ამ რეგულაციებს მიიჩნევს აბსოლუტურად და ამიტომაც ეწინააღმდეგებიან მათ დაწესებას. ეს რეგულაციები, ანუ აბსოლუტური ბუნება გულისხმობს, აი მაგალითად აბსოლუტური იყო 2012 წლის 26 ოქტომბრამდე, როცა იყო რეგულაცია ასეთი, რომ უცხოელი არაფრთხილები ვერ შეიძლება, არამედ პირობითად მემკვიდრეობითაც რომ მიიღო 6 თვის ვადაში უნდა გაისწრებინა. ანუ შანსს არ უტოვებდა კანონმდებელი, რომ მას საკუთრებაში უნდა რაღაც. ჩვენ შემთხვევაში ეს არ არის აბსოლუტური, ეს არის რელატიური. კი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში პირობითად თქვენ ჩამოთვალეთ შეზღუდვები. ეს არ არის ჯერ ამოქმედებული ამათ შეზღუდვები, ეს არის უბრალოდ კანონპროექტის ასლი და ეხლა ამ ეტაპზე ცნობის რომ ვიცოდეთ, ჩვეულებრივ შეუძლია ნებისმიერ უცხოელს იყიდოს მიწა. აი ეხლა ამ მდგომარეობა. მაგრამ ის კანონპროექტი რაც შენ ჩამოთვალეთ, ეს არ არის აბსოლუტური შეზღუდვა. იმიტომ რომ უტოვებს შანსს უცხოელს რა გარკვეული კრიტერიუმების დაკმაყოფილებისას იყიდოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა. შეიძლება იგივე გამოცდილების დროს ასე შემდეგ ასე შემდეგ. ჩვენ მაინც დავეყენეთ სხვა გეტახოთ რომ ეს ნამდვილად არის რთული, მაგრამ ის როგორ არის, როდესაც აბსოლუტური არ არის, ეს იმას ანიშნავს, რომ რაც არის ისტორია. აი, პირობითად იგივე კრიტერიუმებში შეიძლება იყოს გარკვეული პრობლემა. მაგალითად, რატომ არის რისთვის სჭირდება და მეორე მხარეს დაუსვამს შეზღუდვას კრიტერიუმებს ეთანხმებოდით თქვენ? ანუ ვიცი რომ არასაკმარისად მიიგაჩნიათ რომ აბსოლუტური შეზღუდვა უნდა იყოს, მაგრამ კრიტერიუმებს თუ ეთანხმებით, მაგალითად 5 წელი რო 5 წლიანი აგრარულ სექტორში მუშაობის გამოცდილება, ხო? პირობითად რა სხვაობა საქართველოს მოქალაქესა, რომელსაც 1 წელი აქვს აგრარულ სექტორში მუშაობის გამოცდილება და უცხოელს შორის, რომელსაც ასევე 1 წელი აქვს აგრარულ სექტორში მუშაობის გამოცდილება. უბრალოდ ერთი მოქალაქე ვარ აქ ის საქართველოს ის ქვეყნის მოქალაქე 1 წელი მუშაობს და ჩვენი ქვეყნის ანუ თქვენი არგუმენტი რომ შეიძლება გითხრას რომ არანაირი სხვაობა არ არის მედიკაში. ანუ თვითონ კრიტერიუმებში შეიძლება იყოს პრობლემა. ეს კანონით ესეთი ფორმით ამოქმედა როგორიცაც არის. კრიტერიუმები დავასახელეთ დიაგნოზი თუნდაც 5 წლიანი გამოცდილება თუნდაც საინსტიტუციო გეგმა და ჩვენ ვიცით რომ ქვეყანაში ძალიან ბევრი უცხოელი მცირე მიწას ამუშავებს. შესაბამისად იმას საინვესტიციო გეგმა 5 წლიანი გამოცდილება შეიძლება ძალიან ცოტას ჰქონდეს და ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ძალიან ბევრი უცხოელს უბრალოდ უკრძალა იმას, რომ საქართველოში დაიწყოს ეს კურსემეურნეო მიწის ამუშავება. და შემდეგი ძალიან კარგი არგუმენტი იყო კორუფცია. პირობითად მაშინაც კი როცა აბსოლუტური შეზღუდვა იყო ყოველთვის ახერხებდნენ პირობითად შეზღუდვა იყო ასეთი ფორმის რომ ადამიანი თუ საქართველოში დაარეგისტრირდა იურიდიულ პირს უცხოელი და რეგისტრაცია შეეძლო 3 დღეში გაეკეთებინა იურიდიულ პირის იყიდა მიწას საქართველოს იურიდიულ პირის სახელით სინამდვილეში იქნებოდა ერთკაციანი შეწყვეტა 100%-იანი წელის პრობლემა ანუ ჩვეულებრივი ფიზიკური პირი ფაქტობრივად მაგრამ ამას იყიდიდა. ანუ ეს ნამდვილად კარგი მონაკვეთი იყო ამისი რომ გვერდის ავლის საშუალებები არსებობს ყოველთვის. და ხშირად მათ შორის შეიძლება უკანონოც მოიძებნოს გვერდის ავლის საშუალებები. მაგრამ მე მაქვს ასეთი კითხვა თქვენთან. გარდა იმისა, რომ ეს შეზღუდვა არის დისკრიმინაციული. თქვენ აგრეთვე ისაუბრეთ, უბრალოდ არის კი და ამ კითხვებით რომ შეზღუდვა არის დისკრიმინაციული. თქვენ აგრეთვე ისაუბრეთ სისტემის განვითარებაზე, ან აგრარულ სექტორის განვითარებაზე და ასე შემდეგ.
თქვენს არსებობს რამე ისეთი გარემოება, ლეგიტიმური მიზანი, როდესაც კი ბატონო მართალი ხარ, რომ ნამდვილად ხარ შეუწყოთ აგრარული სისტემის განვითარებას, მაგრამ სახელმწიფოს ჰქონდეს რაიმე ისეთი ინტერესი, რომლის გამოც შეუზღუდოს უფლებას, უცხოელებს საკუთრებას ან უფრო სწორად, იმათ შეუზღუდოს არათანასწორ მდგომარეობაში ჩააყენოს ქართველებთან მიმართებით. ანუ ამგვარი შესაძლებლობა თუ შეიძლება იყოს თქვენს. ანუ ნებისმიერი უფლების ნებისმიერი არა. არსებობს უფლება, რომლის შეზღუდვა შეიძლება, რომლის შეზღუდვა არ შეიძლება. საკუთრება არის ის უფლებათაგანი, რომლის შეზღუდვა შეიძლება. მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება დასაშვები იყოს სამომავლოდ. აი ის როცა საკითხებთან შეიძლება დასაშვები იყოს. თქვენ რო დავეხმაროთ მეორე ჯგუფს და უთხრათ. რა გონიათ ის შემთხვევა, როცა შეიძლება ამგვარი შეზღუდვა დასაშვები იყოს. ან საკუთრების უფლების შეზღუდვა. უცხოელს. ან ჩემი აზრით ეს ჩვენი საუბრის დროს დავასახელებ კიდევ შეიძლება ხაზიარყოს. კაფეოდ პირველ რიგში ეს არის საშუალო რეგიონები, რომელზეც უცხოელებზე გასვლა ჩემი აზრით სრულიად დაუშვებელი, იმიტომ რომ ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის ჩვენი ქვეყნისათვის, არა მარტო ჩვენი ქვეყნისათვის, ნებისმიერი სახელმწიფოსათვის. ასევე ექსპერტები ნაწილი ფიქრობს, რომ საკუთრების უფლება თუნდაც უცხოელებისათვის თუ კი იქნება ისეთი ტერიტორიები, რომლებიც შეიძლება იყოს ოკუპაციის საშიშროების ქვეშ, მაგალითად 2008 წლის ომის დროს თუ კი იქნებოდა ეს ტერიტორიები მოქალაქეების საკუთრების ქვეშ, რუსეთის მოქალაქეების საკუთრების ქვეშ, შეიძლება დღეს ვეღარ გქონოდა პრეტენზია იმისა, რომ ეს ტერიტორიები ჩვენს საკუთრებაში გადასულიყო, იმიტომ რომ კერძო საკუთრებაში უკვე სახელმწიფო ვეღარ ჩაერევა. და ამ შემთხვევაში შეიძლება მაინც იმ ქვეყანასთან ესე იგი რომელთან კონფლიქტი იმ ქვეყნის მოქალაქეს არ მოგიდგენს შეიძლება რა შემთხვევაში არ შეიძლება გამართებული იყოს ეს. არა თქვენ ესე გამომბობთ რაღაცა ჰიპოთეზა, რომ აი ეს თქვენი პოზიცია დავუცავი ამ პრობლემაში. არა, რომ ხონოდა რუსეთს ახლა საერთოდ დაკარგული. ანუ გამარტავს კიდევ ერთხელ რუსები მაგალითად მოვიყვანე. როდი შეიძლება საკუთრების შეზღუდვა იყო კითხვა და მე გავიცი პასუხი, როდი შეიძლება რომ შეზღუდოთ საკუთრების უფლება. ერთ-ერთი მაგალითი მოვიყვანე სადაც ეს. მოდი ცოტა ხანს დავამთავრებ და გადავალ მეორე მხარესთან. ეს ერთი კორუფციის მაგალითიც ჰქონდა ჩვენ რა რადგან კორუფციაზე უნდა მეთქვა და გამორჩა ეს როცა არაძლევენ ესე იგი უცხოელს ვის უფლებას და ამ დროს ის ქართველის მეშვეობით რო ყიდულობს ამ მიწას და შემდეგ ეს ქართველი ამას თხოვს წინ. კი, ეს კორუფციას არა, თავდაცვა. როგორ ვთქვათ, კარგი, მოდი ამ მაგალითი დავიწყოთ შეიძლება. კორუფცია რა იწევს ამ შემთხვევაში კორუფციას? რატომ გახდა საჭირო შემოვლითი გზით საკუთრების უფლების მიღება? შემოვლითი. კორუფცია უნდა მაინც საქართველოს შეიძლება ტერიტორიაზე გაყოფილი წესები. არა, საქართველოს უნდა ტერიტორიის ყიდვა, განახორციელოს კორუფციული გარიგება და შეიძინეს მიწა. რატომ დაჭირდა უცხოელს საქართველოს კორუფციული გარიგების განხორციელება? კანონმა არ მისცა საშუალება და მაგის გამო. შენიერი, კანონმა არ მისცა საშუალება. იძულებული გახდა ადამიანი და ზუსტად. სხვაგვარად რომ ვთქვათ, მაინც მიაღწია თავის მიზანს უბრალოდ კორუფციული გარიგების გზით, ხო? კარგი, მოდი მაშინ გადავიდეთ. ანუ ერთ-ერთი ზუსტად მაგიტომ რომ კორუფციის მაგალითი კარგი იყო და კარგი რატო იყო? ეს აღნიშნა თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს მსჯელობისას. ხაზი გაუსვა რომ შემოვლითი გზები მაინც არსებობს პირობითად ფიზიკურ პირს რომ უკრძალავდა, იმას არ უკრძალა იურიდიულ პირს, რომელიც საქართველოში დაფუძნებული შემოვლითი გზები მაინც არსებობს და ანუ ყურადღება უნდა მაგრამ ეს რეგულაციები ჩემეზე ის კიდევ იმის შანსს რომ კორუფცია უფრო გაიზარდა. კი, ანუ აგზავნაზე შეიძლება და მაშინ ახსენე ეს. აი მაგ შემთხვევაში თუნდაც რომ ქართველის მეშვეობით ხოლმე მე ის დაგენა რომ მართლა ვინდა ნაკოთის ასე რომ სულთა დისკუსიის არის კორუფცია შემდეგი კითხვა მაქვს, კითხვა კი არა და შევაფასებ ჯერჯერობით თქვენს იმას. პირველში თქვენ გქონდათ ყველა არგუმენტი, აბსოლუტურად ყველა არგუმენტი, რაც მოწინააღმდეგეებს აფრთხო.
თუმცა რამე ხო არ გამიჩა წელს. არა, არის ერთი ორი. არა, ეს ერთი ორი იყო რაღაცები, მაგრამ კაი, ძალიან ისეთი არის. ყველა არგუმენტი იყო, რაც უცხოელებს, ანუ ამ მოწინააღმდეგე მხარეებს აქვთ ხოლმე. ამის როცა ზოგადი მსჯელობაა და არა რა თქმა უნდა, როცა დეტალებში, იმიტომ რომ მან სპეციფიკური არგუმენტებია უფრო ცოტა. მაგრამ გაჩნდა აქ რამდენიმე კითხვა. პირველი, ქსენოფობიის გაღრმავება. და ეს არგუმენტი ხშირად მოგისმენია, მათ შორის აი თქვენ რა საკანონმდებლო ცვლილებების წარმოადგენა, საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი რომ იყო. ერთ-ერთი ისინი იყო მაგის განხილვა და ერთ-ერთი მიზნად სწორედ ასახელდა, რომ ქსენოფობიის გაღრმავებას უწყობს ხელს სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთების ანუ უცხოელთა მიერ ყიდვა. და ჩვენ უნდა ავიცილოთ ეს კონფლიქტები და ასე შემდეგ. მე მაქვს ერთი კითხვა. საქართველოს მოსახლეობა ქსენოფობიური არის ძალიან ბევრი რამის მიმართ, პირობითად რელიგიური უმცირესობების მიმართ. არა მხოლოდ. რა ვქნათ ჩვენ რელიგია ავგზავნოთ? რელიგია არ უნდა ავგზავნოთ რაღაც. რელიგიური უმცირესობა. კარგი. მაშინ გადაწყვეტის გზების ზოგადი რაღაცების ანუ გადაწყვეტის იცით რა, მე მაგალითად წერა რაღაც რამოდენიმე მოვიშველია ჩემ პრაქტიკაზე, ეხლა ვთქვი, აი ჩვენ სოფელში ბევრჯერ იმდენად გულცივად ვქეთ, რომ აი თუ ფეშინელები რომ ჩავისახლეს აკვლელებს ჭამენ და საზღვრები და რაღაც ეს. აი ეგ როგორ უნდა გამოაბერტყო ადამიანს თავიდან და როგორ უნდა არ თქვა ესეთი რაღაც და დავარი სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკაა, როცა ანუ ძალიან კარგი მაგალითია, შეიძლება სხვა თემაზეა, მაგრამ რეალურად რაც მოხდა ურეკის შემთხვევაზე რა, როგორც თავი უჭედეს მუსლიმებს, ან ძალიან კარგად იცოდნენ და იყვნენ ეს ადამიანები შეგუებული იმას, რომ მათ გვერდით რაღაც ერთი საფრთხე არა ქართულის ხელში იყო, ხო? რეალურად, ну, ზუსტად არავინ რეალურად ხო და აღნიშნე, რომ სხვა საკითხია, მაგრამ მაგალითად მოყავს. ანუ არავინ არის კონკრეტულად რა პროცესები მიმდინარეობდა ამ ფაქტამდე, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ, როცა მსგავსი რაღაც ხდება შენს თვალწინ, როცა შენ საქართველოს მოქალაქეს, როცა ხელისუფლება არ გაქცევს ყურადღებას, არ გეხმარება სამეურნეო სასოფლო საქმიანობაში, არც აღჭურვილობით, არც ფინანსურად იწევს. როცა კახელი კაცი ხარ და ვენას ყიდი სადღაც ტონას 15 თეთრად და მოგება გრჩება ძალიან მიზერული, აქედან გამომდინარე ვიღაცა უცხოელი როცა ხედავს შენს თვალწინ, რომ ბევრად კარგად ცხოვრობს და გაქვს პლუს მენტალური ძალიან ბევრი პრობლემა, ეს იწვევს ზუსტად იმ პრობლემებს, რა პრობლემებსაც წავაწყდეთ ბავშვად ურებში და ეს არ იყო ჩემი კითხვა იყო სპანაერი. მე ვამბობ იმას, მოსახლეობის ქსენოფობიური შეხედულებები, უფლების შეზღუდვის საფუძველი თუ შეიძლება გახდეს. ის რომ ანუ და ამას ვამბობ, პირობითად თუ მოსახლეობა ქსენოფობიურია უცხოელების მიმართ, ჩვენ უნდა ეს და ჩვენ უცხოელებს უნდა აუგზავნოთ საკუთრების უფლება, ეს ცოტა რომ გადავიდოდეთ მოსახლეობა ქსენოფობიურია რელიგიური ორგანიზაციების მიმართ, რელიგიური უმცირესობების მიმართ პირობითად და უნდა აუგზავნოთ რელიგიური სხვა რელიგიური უმცირესობების რაღაც წვენის გამოხატვის თავისუფლ ფორმებს ტერმინი უნდა აუგზავნოთ ანუ ამ ლოგიკით გასაგებია პირდაპირ ამით იმის თქვა კი არ გვინდოდა რომ აი რატომ არ უნდა გასულდეს ანუ ეს არგუმენტი მოვუყარეთ იმის დასტურად რომ ეს პრობლემა რაც ეს გას ანუ უცხოელებზე მიწის გასაცემის პრობლემა იქნება ფაქტი არის მნიშვნელობა ანუ იწვევს არა აღრმავებს იმას რაც არის რა უბრალოდ და ჩვენი პოზიციის ცოტა გასამყარებლად მოვუყარეთ კარგი გასამყარებლად ერთი თქო იგივეს დავუმატებდი რომ ანუ მიწები უცხოელებზე გასხვისდება თუ არ გასხვისდება ამას შეიძლება უკვე მნიშვნელობაც აღარ ქონდეს იმიტომ რომ ფაქტებად დაგვანახა რომ ადამიანები ისეთ საკმაოდ ქსენოფობიურები არიან სხვა ქვეყნის მოქალაქეები და რელიგიური უმცირესობების მიმართ ასე რომ შეიძლება გაჩერდეს კარგი გასაგებია და შეიძლება ხო უბრალოდ ერთი სამართლის ადამიანის უფლებათა სფეროდან ერთი რაღაც ქსენოფობიური შეხედულებები და მსგავსი საკითხები სამართლის ან ძირითადად უფლებების მთავარი ამოსავალი წერტილი არის ეს ერთ-ერთი. რომ განსხვავებულია ზუსტი ბატონო, რა თქმა უნდა ყველა შეუძლია. ჩემი მართალია საქართველოში ბევრი ფიქრობს, რომ პირობითად hate speech-ი იგივე უნდა იკრძალოს და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი გამოხატვის ფორმა დაცულია მათთვის, მაგრამ სამართალში ყველაფერს არ მოყვება შესაბამის შედეგები.
ანუ სხვისი შეხედულება მოსახლეობის 99% რო ყავს ქსენოფობი მის საფუძველი მისი ამ ქსენოფობიის თუნდაც დამატებით არგუმენტებმა შეიძლება აქ არის ძალიან რთული. კარგი, დავაგრძელოთ მაშინ და შემდეგ იყო მიგრაციის პროცესი ვახსენებთ ჩვენ და მიგრაციის პროცესზე ვისაუბრეთ ჩვენ განმარტებულ ვიზარებულ რეგულაციებზე და ასე შემდეგ. ამას რა მიმართება აქვს საკუთრების უფლებასთან? ის რომ ადამიანებს რაღაც სასოფლო სამეურნეო სალაგური აქვს, რაღაც სახელმწიფოების, რაღაც საზღვარი გააძლიერა და წამოვიდა ძალაცების სამსახურში შოქი. და ეგ ქონდა ანუ ჩვენ უნდა გავამკაცოთ ვიზა რეგულაციები იმ მიზნით, რომ საქართველოს შორიაში იმ მიზნით, რომ სოფლები, რომელიც ისედაც იცლება ამ ეტაპზე, უარესად ანუ ერთი კითხვა მაქვს. საქართველოს მოქალაქეებისთვის უნდა გავამკაცოთ, რომ გარეთ არ გავიდნენ, თუ რო შემოვიდნენ და ადგილები არ წაართვა. კარგი, ერთი კითხვა მაქვს მე. კერძო საკუთრების უფლება მოიცავს არა მხოლოდ იმას, რომ რაღაც იყიდო, არამედ იმას, რომ რაღაცა გაკიდო. სახელმწიფოს აი ბოლო განხილვაზე, ანუ ორჯერ განიხილა ეს საქმე საკონსტიტუციო სასამართლო. პირველი როცა იყო პირველი შეზღუდვა გაუქმდა და მეორეჯერ მიიღო პარლამენტმა იგივე კანონი და მეორეჯერაც განიხილა საკონსტიტუციო და ისევე გააუქმა. მაგრამ მეორეზე კანონში ეცით რა ეწერა? არა ის რომ უცხოელებს არ აქვს საკუთრების უფლება დააშენა. პარლამენტმა თქვა რომ მე ვაღიარებ უცხოელთა საკუთრების უფლებას. მაგრამ საკონსტიტუციოს არ გამოურიცხავს გარკვეული შეზღუდვების დაწესება. და მე მჭირდება დრო 2014 წლის ბოლომდე იყო ეს დრო იმისთვის რომ რაღაც პირობითად ეს შეზღუდვები რასთან წარმოადგენს რაღაცა კრიტერიუმები განსაზღვრო რის საფუძველზე შემდეგ უცხოელებს მიცემ რა თქმა უნდა საკუთრების უფლებას. მაგრამ აქ იყო შეზღუდვა როგორი? პირდაპირ მიმართება იყო, ანუ კანონში ეწერა ეს უბრალოდ. აქ რო საქართველოს პარლამენტის წარმომადგენელი მოვიდა ამ კანონის ანუ ამის შეზღუდვის გაგრძელების მეუბნებოდა რომ საკონსტიტუციო სასამართლოს სწორი ხარ და ვიცი რომ ამ კანონში ეს ცუდად წერია. მაგრამ ეს ცუდად წერია დროებით და აგერ კანონი ავტომატურად უქმდება შენეგაუქმება არ ჭირდება 2014 წლის ბოლომდე. და ერთ-ერთი არგუმენტად რასაც პარლამენტი იშველიებდა იყო სწორედ აი ეს ამგვარი საფრთხეები პირობითად ერთ-ერთი რაც შემთხვი მაგალითად სასოფლო სამეურნეო მიწების დაცლა და ასე შემდეგ. საცხოვრებლების დაცლა და მიგრაცია. მაგრამ მეორე კითხვა რომ დასვა ესეთი. მიგრაციას პროცესი მიწების აუთვისებლობა ანუ დაუხმარებლობა და ასე თქვენთვის რამდენად მისაღები იქნება იგივე ამ კანონ პროექტი რაც წარმოადგენს გაცნობილები ხარ თქვენ? აი რაღაც გაცნობილი ხარ ხო? იქ არის კოოპერატივებზე რაღაც ნათქვამი. გახსოვთ ეგ ნაწილი? ანუ კოოპერატივებზე გახსოვთ თქვენს მოწესრიგების ხარჯი. ანუ მაგ კანონ პროექტის პირველ ვერსიაში იყო ესეთი მუხლი რომელიც ამბობდა რომ ანუ ერთად ადგილობრივი კოოპერატივები რაც იქნება თუ შეიქმნება პირველად შეერთებული ბრიგადები იქ ეცაღა დაახლოებით. მათ აქვთ უპირატესი შესყიდვის უფლება, როცა მიწა უქმდება კი და იყიდება. ანუ მოქალაქე პირობითად ადგილობრივს ხომ აქვს უფლება მიწა გაყიდოს. მაგრამ ჯერჯერობით რიგში მყიდველთა რიგი არის ესე ჩამოწერილი რომ წარმოვიდგინოთ და პირველი ამ სთავაზობს ადგილობრივი კოოპერატივი. ანუ ჯერ შეუძლია ადგილობრივი იყიდოს და შემდეგ უკვე სახელმწიფო უცხოელი. კი და რასთან როცა პარლამენტი მოვიდა ამ ხომაზე მეუბნებოდა რომ მე ჩემი მიზანი არის რომ იგივე მიზნებს მივახციე და ამასთან თან საქართველოს მოქალაქემ ანუ სახელმწიფოს მიწა რო არ ჩაიგდოს ხალხში უცხოელმა ერთი რაც აქვს ესეც არის ჩემი მიზანი ამ პერიოდის განმავლობაში და ამასთან საქართველოს მოქალაქის მიერ გასხვისებული მიწა. მაგრამ მეორეა სახელმწიფოს მიწა რო არ ჩაიგდოს ხალხში თუ სახელმწიფო ამას საფრთხეებს ხედავს. რატომ ყიდის მიწას ერთი სახელმწიფო ხო იმიტომ რომ თვითონ არის სახელმწიფო და მეორე როდესაც ჩვენ შეზღუდვას უწესებთ მოქალაქეს საქართველოს მოქალაქეს მაგალითად ორი შემთხვევაა ერთი მე ვყიდი მიწას კახეთში მაქვს შვენიერი 5 ჰექტარი აღარ მინდა დავიღალე დავბერდი შვილიშვილები არ ყავს ამოვიდინეთ მოვიდით აგერ მოვიდა პირობითად საქართველოს მოქალაქე და მიხდის პირობითად 1 მილიონ ლარს მოვიდა უცხოეთის მოქალაქე და მიხდის 10 მილიონ ლარს ის უბრალოდ მე რა თქმა უნდა აფრენიას მიერ ჯერ უპირატესობას მაგრამ
სხვა შემთხვევაში 10 მილიონს. ანუ შენ ამ შემთხვევაში უცხოელს. მაგრამ აქ არის მეორე შემთხვევა, როდესაც შენ გექნება საკუთრების უფლება აკრძალული. მე ვეღარ ვიღებ ვეღარაფერს. ანუ ვიღებ 1 მილიონს უბრალოდ, ანუ რაც ეს არის. ანუ ორ ნაწილად შეხედეთ ყოველთვის. იმში ხო ის ქართველია პირველ. არა, ეგ სანამ კანონის სანამ კანონში არ არის. კანონში არ არის შეტანილი. საერთოდ აქედანაც ამოუღიათ თქვენ და აღარ არის. მაგრამ ერთი რჩევა მაქვს ყოველთვის გაითვალისწინეთ, რომ როდესაც საუბრობთ უცხოელთის სასოფლო სამეურნეო მიწის აკრძალვაზე, არასდროს არ იმჯეროთ ამაზე, როგორც უცხოელთათვის დადგენილი, მხოლოდ უცხოელთათვის დადგენილი შეზღუდვა. ეს არის მათ შორის საქართველოს მოქალაქეებისთვის დადგენილი შეზღუდვა, რომ მიწა ვერ გაკიდონ მათ შორის ხელსაყრელ ფასად. ეს არის. აგრეთვე გაითვალისწინეთ, რომ კანონს აქვს თავისი აი პირობითად არა, ამას შემდეგ ამაზე განეკრება სლაიდზე და ჩემი არ გავჩერდა. გადავხედე კიდევ. ეს რა ვიბიში გონი დაუნთავრე მე შენიშნები დაწყობენ რაღაცები არის რომ ძალიან გავაგზავნე და ხარ მე კითხები მათ შორის ქვია. რომ ასეთი ნაკლებია დავამატეთ რომ ახლა კონსტიტუციას რომ ქართული ხელისუფლებით არ აქვს შესაძლებლობა შეიძლება ეს ვიცოდეთ თუმცა და ჩვენს ტერიტორიაზე არის ძალიან გადამამუშავებელი მიწა. სწორედ ეს ქონდა ერთ-ერთი არგუმენტი რომ ცოტა ამიტომ დაიყენებოდეს ცხოვრების მიწა რომ ქართული არ შეუძლია და ამავდროულად ხო ძალიან ბევრი გადამამუშავებელი მიწა და ერთ-ერთი გზა მე რომ ვიყავ პარლამენტის წარმომადგენელი პირობითად საკონსტიტუციო პროცესზე და შენ ხარ მოსარჩევი და შენ ხარ ეს. მე თუ გეტყვი რომ მე მაქვს იაკრიტების პროგრამა, მაგრამ ჩემი საბიუჯეტო არ ყოფნის იმას, ჩემი ბიუჯეტი არ ყოფნის იმას, რომ პირობითად საქართველოს საბაზრო ეკონომიკას შემიძლია რომ მარკეტინგული ფაზი შევთავაზო, მივიცე კოოპერატივებს, ადგილობრივ პირობითად ურბანიზაციის პროცესზე ვიზრუნო და ასე შემდეგ. მივიცე პირობითად ქართულ კოოპერატივებს სესხი, რომ იყიდონ ეს მიწა, გრძელვადიანი იაფი სესხი და მომავალში გადამიხადონ. ამ შემთხვევაში თუ დარჩება შენი არგუმენტი. და აი ამის გამო პირობითად მე უპირატესობას ვანიჭებ კოოპერატივს. შემიძლია დარჩება იმიტომ რომ გრძელვადიანი სესხის მიწა ეხლა ხო აღმოჩნდა აგროსისტემის პროექტი. მაგრამ აგროსისტემითაც ძალიან ბევრი საკითხი იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ გრძელვადიანი სესხები ქართულ გლეხს მაინც არ აქვს შესაძლებლობა რომ ის შეიგო და შემდეგ გარანტირებულად დაფაროს. ხო, ეგეც არის, მაგრამ თვითონ პრიორიტეტი იმისა, ანუ მაგრამ თუ სახელმწიფო ან პრიორიტეტზე თანხმდები? პრიორიტეტზე რა თქმა უნდა თანხმდები, თუმცა რომ თუ იქნება ეს პრობლემა ქართული კოოპერატივი გამოიყენოს, საკმაოდ პრიორიტეტულია, მაგრამ იმის გათვალისწინებით რომ ჩვენთან სოციალურ-ეკონომიკური უნიონის ძალიან მძიმე და არ გვაქვს იმის გარანტია რომ კოოპერატივი ამის ხაინებს შემდეგ შესაძლებლად მოხდება თუნდაც მიწის დაუშავება და შემდეგ მიღებული პროდუქტის გაკიდვა. ანუ ჩვენი მოსაზრება არის ის, რომ თუ ქართველი გამოიყენებს, ანუ კოოპერატივი ადგილობრივი, იგივე ურბანიზაციის პრობლემის აღმოსაფხვრელად, იგივე და მსგავს საკითხების აღმოსაფხვრელად, უპირატესობა უნდა მიიწვიოს ამ შემთხვევაში. გასაგებია, კარგი, კითხვები თუ გაქვთ ჩემთან და თუ რამე არის ისეთი, ახლავეთ ვარ და სლაიდის დროს ნებისმიერ საკითხზე, ახლა მეტნაკლებად ვეცადეთ, ანუ თქვენი არგუმენტები, ჩემი არგუმენტები, ჩემი კითხვები, უბრალოდ ჩემი არგუმენტები ვეცადებ არც ერთი არ ყოფილიყო. კითხვები თუ გაქვთ ამაზე, თუ არა და ჩართო სლაიდს და გავიაროთ რა გითხრა საკონსტიტუციო მომაზე და რა ფარგლები მოგცა მომავალში შეზღუდვების დასადგენად და რა გააუქმა და რა დატოვა ჩარჩო, რასაც სადაც შეგვიძლია ვიმოქმედოთ. კარგი, პირველი რაც ამაზე შეიძლება ვიცოთ არის რომ 2012-ში დაიწყო ამაზე საკითხი ანუ შეჯერობა და 2011-ში როცა ჰეიტი კონგრესმა დაანის მოქალაქემ შეიტანა საარჩევნოში. მოქალაქე დაუდგა რომ მას ეკრძალებოდა საკუთრების უფლება, ანუ ერგავდა საქართველოს კონსტიტუციის 21-ში უფლით დაცული საკუთრების უფლება. სანამ უშუალოდ ამ საქმეზე მივიდოდეთ და განვიხილოთ და გაჩვენოთ რა შემთხვევაში ანუ კონსტიტუციური უფლებები რა არის და რა შემთხვევაში შეიძლება შეიზღუდოს. ანუ ვინ არის კონსტიტუციის უფლების მოსაძლევ სუბიექტი. პირველი ანუ ჩვენ კონსტიტუციაში მეორე თავში გვაქვს ძალიან ბევრი უფლება. რომელიც გვეუბნება რომ კონსტიტუციის უფლების სუბიექტები შეიძლება ჩამოთვლეს პირობითად არჩევნების უფლება პირობითად აქვს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს. არის კიდევ პირობითად დამჩამული იურიდიული პირების უფლებები და ასე
რაც სუბიექტები ვისი ბენეფიცერები შეიძლება იყვნენ. პირობითად ქორწინების უფლების ბენეფიციარი შპს ვერ იქნება. ანუ ქორწინების უფლების შპს ვერ ესაკუთრებს. ანუ ყველა უფლებას აქვს თავისი ხასიათი, რომლის სარგებლობითაც შეუძლიათ შესაბამის სუბიექტებს, რომლებიც ამ უფლების ხასიათში ჯდებიან. მაგრამ არსებობს აგრეთვე უნივერსალური უფლებები და მათ შორის ერთ-ერთი არის პირობითად სიცოცხლის უფლება, ეგრეთ წოდებული ბუნებითი უფლებები, რომელიც ადამიანს მოყვება დაბადებით. ის სიცოცხლის უფლება ერთ-ერთ მათგანად აღიარებული არის საკუთრების უფლება და საკუთრების უფლება აქვს ყველას. რომ გავიგოთ საკუთრების უფლება ყველას რას ნიშნავს და პირდაპირ არ თქვათ რომ ესე იგი საკუთრების უფლებაც ქონიათ უცხოელებს სასამართლოებს და არ ქონიათ ყველას ასე უნდა გავიგოთ. პირობითად უცხოელი რო შემოდის ტურისტი საქართველოში და მშვენიერი ფოტოაპარატი აქვს, ჩვენი ფოტოაპარატს ვერ წავართმევთ. მას თუ საკუთრების უფლება არ ექნება, შეგვიძლია წავართმოთ, მაგრამ ის ადამიანი ჩვეულებრივ სარგებლობს საკუთრების უფლებით. მაგრამ ის რომ აქვს ყველას უფლება არ ნიშნავს რომ უფლებას ჩარევა არ შეიძლება. უფლებაზე მთლიანად ან უფლების სარკეულ კომპონენტზე შეიძლება დაწესდეს გარკვეული ჩარევა. მაგრამ ამისთვის ჯერ უნდა განისაზღვროს უფლების დაცული, ანუ რაღაცა სფერო თუ არის დაცული. ჩვენ შემთხვევაში საკუთრების უფლება დაცული არის საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლით, რომელიც არის ძალიან ფართო და მოიცავს მთელი საკუთრებას, მათ შორის უძრავი ნივთები, მოძრავი ნივთები და ერთ-ერთი მათგანი არის სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების უფლებაც. დემოკრატიულ და სამართლებრივ სახელმწიფოში, რომელიც ადამიანის უფლებებს ემყარება, უფლებების შეზღუდვა ყველაფერი არის ადამიანის თავისუფლების ნაწილი. ადამიანის ბუნებითი თავისუფლება გულისხმობს მათ შორის იმის თავისუფლებასაც, რომ თქვენვე მომგან. მაგრამ სამართლებრივი სახელმწიფო აგრეთვე აღიარებს იმას, რომ თავისუფლების გარკვეული სახით შეზღუდვა აუცილებელია. და რომ სახელმწიფო საკითხი პირობითად თქვენ გეუბნებათ, რომ თუ გიორგი დამიტრის მოკლავთ, მე თქვენ დაგშით. ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება ეხება სხვა ადამიანის სიცოცხლეზე. მაგრამ ეს არ უკავშირდება მხოლოდ პირობას. ნებისმიერი რაღაცის გაკეთება არის ჩემი თავისუფლების ნაწილი. როდესაც პარლამენტი ამ შემთხვევაში კანონმდებელი სახელმწიფო მე რაღაცას მიკრძალავს, მანვე უნდა მითხრას რატომ მიკრძალავს. იმის გამო რომ შეზღუდვა დადოს, იმის გამო რომ შეზღუდვა შეზღუდვისთვის სხვა მიზანი არაფერი არ ქონდეს. ასე არ გამოვა. შესაბამისად, როდესაც გადავდივართ ჩვენ მსჯელობაზე, როდესაც არსებობს რაღაცა შეზღუდვა და გადავდივართ მსჯელობაზე, პირველი ელემენტი ყოველთვის არის ლეგიტიმური მიზანი. ანუ რისი მიღწევა უნდა კანონმდებელს, როდესაც საკუთრების უფლებაზე, ანუ ჩვენ შეხვდებით საკუთრებაზე, ზოგადად, როდესაც რამე უფლება შეზღუდვა. ლეგიტიმური მიზანი მარტივად რო ვთქვათ, გულისხმობს სახელმწიფოს შესაძლებლობას რაღაცა უფრო უპირატესი ღირებულების მისაღწევად რაღაცა შეზღუდოს. მაგალითად, ჩემი სიცოცხლის დასაცავად შეზღუდოს თქვენი თავისუფლება, რომ მომკლავ. მაგრამ ისიც რომ ლეგიტიმური მიზანი არსებობს, საკმარისი არ არის. შემდეგ არსებობს კიდევ სამი ელემენტი, სამივე ჩვენ არ შევეხებთ. ჩვენ შევეხებთ მხოლოდ და მხოლოდ პირველს, სადაც საკონსტიტუციო სასამართლომ ჩვენი კანონი, ჩვენი უცხოეთათვის სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების უფლების დაწესებული შეზღუდვა აკრძალვა გააუქმდა. შემდეგი ელემენტი მას შემდეგაც დადგინდება, რომ სახელმწიფოს ჰქონდა ლეგიტიმური მიზანი, ეს არის აუცილებლობის ეტაპი. აუცილებლობის ეტაპი მარტივად გულისხმობს და არითმეტიკული მაგალითი შეიძლება იყოს, არითმეტიკული ელემენტია, მე ასევე ვწერ ყოველ შემთხვევაში, რაც გულისხმობს იმას, რომ სახელმწიფო შეზღუდვას მიწესებს და გეუბნება, რომ ეს შეზღუდვა მე მინდა რომ X მიზანს მივაღწიო, შენი უფლების შეზღუდვა ნამდვილად ვარგისი უნდა იყოს X მიზნის მისაღწევად. ანუ სახელმწიფო უნდა მიაღწიოს შენი უფლების შეზღუდვით იმ მიზანს უნდა მიაღწიოს, რისი მიღწევაც უნდა. თუ შეზღუდვა ისე დამიდგინა შეზღუდვა, რომ მიზნის მიზანს ვერ აღწევს, ან საერთოდ შუაში არ არის ჩემი უფლების შეზღუდვა მის მიზანთან, ამ შემთხვევაში შეზღუდვა არის არაკონსტიტუციური. შევეხოთ ახლა ჩვენ განვიხილავთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა არგუმენტები ჰქონდა საქართველოს პარლამენტს და რა უპასუხა ამ არგუმენტებზე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ. პირველი, რაც საქართველოს პარლამენტს ამაზე ჰქონდა, ეს იყო სახელმწიფოს ეკონომიკური უსაფრთხოება. სახელმწიფოს ეკონომიკური უსაფრთხოება გულისხმობდა მათ შორის იაფი მიწების იაფთან გაყიდვას, ამით თავგანაცვლებას
და ასე შემდეგ. საკონსტიტუციო სასამართლო უთხრა, რომ შენი ეკონომიკური უსაფრთხოება კი ბატონო გაიყიდა მიწაიაფად, მაგრამ შენ შეგიძლია დადო გარკვეული გარანტია პირობითად. მიწა ვინც იყიდა, რომ არ ამუშავებს იმ მიწას. დღეს ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი დაუმუშავებელი მიწაა. მაგრამ შენ შეგიძლია დადო შეზღუდვები მიწის დამუშავებისთვის. და თქვა, პირობითად თუ ვიღაცა მიწას არ დაამუშავებს, ან მომყიდოს მე, ეს საკონსტიტუციო საკითხს უბრალოდ პირობითი არის ამის აღმოჩნდა. ანუ ან მომყიდოს მე სახელმწიფო მხარეს, მომყიდოს მე და მე დავამუშავებ იმ მიწას, ან მივყიდი მას ვინც დაამუშავებს, ან ჯარიმას გადაიხდის დავამუშავებ. და ეხლაც არის 2 წლის განმავლობაში აი კანონპროექტში მომხდარი, რომ თუ მესაკუთრე 2 წლის განმავლობაში მიწას არ დაამუშავებს, მას დაეკისრება ჯარიმა და შემდეგ შეიძლება ჩამოართვას კიდევაც. შესაბამისად ამ ნაწილზე საკონსტიტუციო უთხრა, რომ კი ბატონო, სახელმწიფოს ეკონომიკური უსაფრთხოება ნამდვილად კარგი მიზანია და ღირებული მიზანია, მაგრამ უცხოესო საკუთრების უფლებას ugზავნა ამ მიზანთან საერთაშორისოში არ არის. იგივე რისკები და იგივე არსებობს ზოგადად საქართველოს მოქალაქეთა მიმართებით, სადაც საკონსტიტუციო უთხრა, რომ ეს მიზანი შენ არ გამოგზავნდება. შემდეგი მიზანი იყო აგრარული სისტემის გაუმჯობესება და მიწების რაციონალური გამოყენება. აქ ასაბუთებდა, რომ პირობითად ხელშეუშლის მიწების დახუცვაცება მოხდება უცხოელი თუ იყიდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე უთხრა საკონსტიტუციო სასამართლოც აქ. კი ბატონო, აგრარული სისტემის გაუმჯობესება არის რაციონალური გამოყენება არის კონსტიტუციური მიზანი, შენ სახელმწიფო გაქვს ინტერესი, მაგრამ მიწა უცხოელის ხელში იქნება, საქართველოს ხელში იქნება, შენ ამ მიწაზე ისევე შეგიძლია იზრუნო ჩვეულებრივი კანონმდებლობით, როგორც შენ შეგიძლია გააკეთო, როდესაც მიწა არსებობს საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს მოქალაქის ხელში. და იგივე რისკები არსებობს მასთანაც. შესაბამისად საკონსტიტუციო სასამართლო თქვა, რომ ამ ნაწილში შეზღუდვა არ არის დასაშვები, ვარგისიანი და არ გაითვალისწინა პარლამენტის არგუმენტი. შემდეგი იყო ზუსტად სუვერენიტეტის გავრცელების პრობლემა. რატომღაც საქართველოს პარლამენტმა გადაწყვიტა, რომ თუ უცხოეთში დარეგისტრირებული იურიდიული პირი იყიდია საქართველოს ტერიტორიაზე მიწას, მასზე არ გავრცელდებოდა საქართველოს კანონმდებლობა. რაც არაფერ შუაში არა და როგორც გითხარით, საკუთრებაზე არსებობს ორგვარი უფლება, მიწაზე არსებობს ორგვარი უფლება, სუვერენული საკუთრების მიწაზე გარდა ზოგადად ხო, საკუთრებაზე. სუვერენული საკუთრების უფლება და კერძო საკუთრების უფლება. სუვერენული საკუთრების უფლება მიუხედავად იმისა, კახეთის ვენახი საქართველოს მოქალაქის ხელში იქნება, საკუთრებაში იქნება. თუ შვეიცარიის მოქალაქის საკუთრების ხელში იქნება, სუვერენული საკუთრების უფლება ამ მიწაზე აქვს მხოლოდ საქართველოს სახელმწიფოს და არა მიწის მესაკუთრეს. შესაბამისად და მაგრეთის მოგვიყვანეთ, მგონი ანუ საზღვარგარეთ და სახელმწიფოს როცა დაჭირდება ამ მიწაზე შევა, არანაირი სპეციალური წესი არ გაგრძელდება, შევა და ჩვეულებრივად სასამართლო განჩინების საფუძველზე ჩვეულებრივ ჩამოვარდნოს სათანადო ჩვეულებრივი შემთხვევებისას რა, არანაირი განსაკუთრებული ამას არ მოხდება. ერთადერთი გამონაკლისი აქედან არის პირობითად საერთაშორისო ტერიტორიები, მაგრამ ეს შეზღუდვის ნაწილს არ ეხება. მაგრამ სუვერენიტეტის პრობლემა აგრეთვე შეიძლება დადგეს კონკრეტულ რეგიონთან მიმართებით. საკონსტიტუციო სასამართლოს არ წასულა შორს და არ უშელია, რასაც შეზღუდვებზე იმშელებდა, ანუ რასაც შეზღუდვებს დაუშვებდა აქ და არც მიზანშეწონებაზე გაეკეთებინა, უბრალოდ გამოყო რაღაც ტერიტორიები და თქვა, რომ ამ ტერიტორიებზე შენ სახელმწიფო შეგიძლია დადო შეზღუდვა, მაგრამ ეს შეზღუდვები უნდა იყოს საერთო ყველასთვის. მაგრამ თუ რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევებში საზღვარგარეთ რეგიონებზე პირობითად იგივე კონკრეტულ რეგიონებთან ასაუბარია 50 კილომეტრიან რადიუსზე, კილომეტრიან მონაკვეთზე და ასე შემდეგ. ნებისმიერ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლომ ეს დაუშვა. მაგრამ ეს შეზღუდვა სუვერენიტეტის გავრცელების პრობლემა. საქართველოს პარლამენტმა რაც თქვა, რომ უცხოეთის იურიდიულ პირებზე ამას ვერ გვავრცელებ, ეს იყო არ იყო სწორედ ასე. მარტივად ჩვეულებრივად ვრცელდება მასზე ჩვეულებრივი კანონმდებლობა. შესაბამისად საკონსტიტუციო უთხრა, რომ არა. და ბოლო ერთ-ერთი რაც იყო, ეს იყო ეკოლოგიური უსაფრთხოება. პირობითად აკრძალული ტერიტორიები და ასე შემდეგ. მაგრამ საქართველოს პარლამენტმა უთხრა, რომ შენ თუ აკრძალული რაღაცისთვის ნაკრძალის სტატუსის მინიჭება გინდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა მნიშვნელობა აქვს ამ ნაკრძალს საქართველოს ტერიტორიაზე, საქართველოს მოქალაქეებს თუ უცხოეთის მოქალაქეებს.
ეს ნაკრძალი აკრძალული ტერიტორია და შესაბამისად მათზე უნდა იყოს ყველაფერი საერთო. აქ არის ის 4 ძირითადი არგუმენტი, რასაც შეუძლია საქართველოს პარლამენტის წარმომადგენელი. შემდეგ აქ შემიფიღო ფრეშაშვილი იგივე საძოვრების პრობლემაც იყო მათ შორის დასახელებული და ბევრ რაღაც და იგივე დღევანდელ ამბობს ამაზე მიგისჯერება ბევრს მოხსოვდა საუბარი მსგავსი არგუმენტები. მაგრამ ყურადღება გამომახვილოთ, როცა მსჯელობთ რამდენიმე საკითხზე, რაც არასდროს არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ერთმანეთისგან გავიჩინეთ ჩვენ, უნდა გავიჩინოთ ყოველთვის საკუთრების უფლება თვითონ და მისი მოწესრიგების გზები, ანუ პირობითად ის რომ საძოვრების ხსვისდება რისი ბრალია, იმის რომ არ არის საძოვრები არ უნდა გასხვისდეს, თუ იმის რომ პირობითად უცხოელს აქვს საძოვრების ტიპის უფლება. რა მნიშვნელობა აქვს უცხოელი იმედის საძოვრას თუ ქართველი იმედის და კერძო საკუთრებისთვის გამოიყენოს. ანუ ყოველთვის ვეძიებთ წინარე შევხედოთ პირველ რიგში რამე სხვა რაღაცის პრობლემა ხო არ არის. უშუალოდ ფაქტი რომ საკუთრებას ფლობს უცხოელი ეს უნდა იყოს ყოველთვის განმაპირობებელი განსხვავებისა. და კიდე შეიძლება იყოს სხვა ლეგიტიმები. პირველი საკონსტიტუციო გადაწყვეტილება ეს ხშირად აღიქმება ხოლმე და შეიძლება თქვენს მოგისმენიათ თუ გქონდათ მათ შორის საუბარი ექსპერტებთან და ასე შემდეგ, რომ ეს იდეოლოგიურია და ასე სინამდვილეში და პარლამენტი ვეღარ შეზღუდავს ვეღარ გადავს. არა, რა თქმა უნდა, დადებს შეზღუდვას. უბრალოდ საკონსტიტუციის ერთადერთი მარტივი რაღაცის გამო გააუქმა ეს არითმეტიკული ელემენტი. მიზანი უნდა დაანახოს სწორად და თქვა, რომ მე მინდა რომ ამ მიზანს მივაღწიო და უცხოელის მიერ სასოფლო სამეურნეო მიწის საკუთრება, ანუ ის რომ საკუთრება შეუწყოს, ხელს უნდა უშლიდეს ამ მიზნის მიღწევას. ეს არის მოკლე შეჯამება საკონსტიტუციო გადაწყვეტილებისა, რაც გამოვიდა.